გამარჯობა. როგორ ხართ? მოგესალმებით ყველას. მოვედი. ძალიან მომინადრეთ. მეც მომინადრა ჩემი თავი. ვისაც მომინადრეთ, მეც მომინადრება ჩემი თავი. არს ვაპირებდი დღესაც ვიდეოს ჩაწერას, უბრალოდ ისეთი კომენტარი წავიკითხე ბოლოს, რომ მომინდა ძალიან. მადლობა ყველას კომენტარებისთვის, მოკითხვისთვის. და ბოდიში რო გავუდინებთ, უბრალოდ ეს დღეები ისე ვარ, განსაკუთრებით ბოლო ორი დღე რაღაც ესე მინდა ჩემთვის ვიყო. თუ რაიმე თავისუფალი დრო მაქვს, მინდა დავისვენო, დავფიქრდე რაღაცებზე და ასე ვთქვათ, გადავხედო რაღაცებს. ცოტა ისეთი დღეები არის ჩემთვის. Ну, карта имиса, რომ ახლა როგორ ხარ, აი მაგალითად კომენტარში წავიკითხე, ესეთი საკმაოდ ვრცელი კომენტარი იყო. რას გადიხარ, როგორ ხარ, რას გქნ, ამაზე მე ვისაუბრებ ალბათ ცოტა მოგვიანებით. ესე მჩვევია ხოლმე, მე რაღაცა პროცესში ვარ, სანამ არ გავივლი ამ პროცესს ბოლომდე, არ ვიცი ხოლმე ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ზოგადად არ მიყვარს, როდესაც რაიმე პრობლემა მქონდეს, ან რამე მაწუხებდეს იმ მომენტში, როდესაც აი პროცესში ვარ. მაინც და მაინც სხვა ადამიანებისთვის ამის გამხელა ან ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ვფიქრობ რომ მე ვარ აქ და მხოლოდ მე ვგრძნობ ამას ისე როგორც საჭიროა, მხოლოდ მე ვიცი ეს და სანამ არ გავივლი და სანამ არ მეცოდინება რა როგორც საბოლოოდ, სანამ არ გადალახავ, თუნდაც რაიმე დაბრკოლება რო იყოს, არ აქვს მნიშვნელობა რას ეხება, მე მიყვარს ხოლმე გაზიარება, გამოცდილება რომ ხდება უკვე თითქმის ეს და ან რაღაც თუნდაც თავგადასავალი იქნება თუ რაღაც მოვლენა ცხოვრებაში. Ну ახლა მშობიარობ შემდგომ პერიოდი როგორი არის, ეს ალბათ დედებმა იციან. არ არის მარტივი. მაგრამ შეუძლებელი არაფერია. ესე. მერე ვისაუბრებ ალბათ უფრო. სხვათა შორის, როდესაც ასეთ მდგომარეობაში ვარ, რაი რაცა უფრო მდუმარე ვარ, ვიდრე ზოგადად და ნაკლებ საუბრობ არ რაღაც მაშინ. უფრო მიჭირს. კარგი არის ხოლმე გაზიარება ადამიანებისთვის იმის, რაც გაწუხებს, მაგრამ ხანდახან საჭიროა განმარტოება და მარტო დარჩენა საკუთარ ფიქრებთან. ეს ამიტომ ბევრს არ ვისაუბრებ ახლა ამაზე, უბრალოდ გეტყვით, რომ ჩაივლის ეს დღეები და ყველაფერი ჩადგება ნელა თავის კალაპოტში, დაუბრუნდება თავის ადგილს ყველაფერი. საერთოდ ესე დროს მიჭირს ხოლმე რაიმე ისეთ თემებზე საუბარი. დააგვირდით ალბათ, ამიტომაც ალბათ მაინც ჩემი ბლოგები ეს არის, როდესაც მე რაიმეზე ვსაუბრობ, რაიმეზე მსჯელობ, რაიმეს ვიხსენებ და
როცა ესეთი ქათახლილი ხარ და რაღაც აზრებში ხარ და ფიქრებში ხარ, რთულია საერთოდ, რომ რაიმეზე ესე მე არ მიყვარს, ესე თუ რამეზე ვსაუბრობ, ყოველთვის მიყვარს მთელი არსებით, მთელი გულით, სულით, მთელი ჩემი უნარით, ანუ რაც ვიცი, რაც არ ვიცი, არ ვიცი. რაც რასაც ვფიქრობ, რასაც ვბრძნობ ხოლმე, იმის, ასე ვთქვათ, მთელი ჩემი უნარით გადმოცემა, რაც გამაჩნია. ახლა ცოტა ისე შესხუდულად, იმიტომ რომ ზოგი რამე მავიწყდება, ზოგი რამე, ხო, ჯერ, ასე ვთქვათ, ფიზიკური მდგომარეობა ისეთი სტაბილურად კარგი არ არის, რადგან თავს სუსტად ვგრძნობ. მალე ვიღლები ხოლმე თუნდაც კომუნიკაციის დროს. და სხვათა შორის ძალიან შემცირებული მაქვს ვინმესთან კომუნიკაცია. ხო. მიუხედავად იმისა, რომ ესე დაემთხვა, რომ მაგალითად ჯერ ბებიას ველაპარაკე, გუშინ მამიდან გუშინ იყო. მგონი დღეებიც რომ მერევა. მამიდას ველაპარაკე ძალიან დიდ ხანს და ისეთი მაშინ მივხვდი, რომ ძალიან მქონდა შეზღუდული ეს ჩემი კომუნიკაცია ისეთ ადამიანებთან, ვინც მენატრება, ვინც მიყვარს და მამიდა რომ დავინახე, მამიდან დამირეკა აქეთ. ნუ დავინახე, დენი რაღაცა გამახსენდა ბავშვობაში. მამიდა. ეს არის მამიდა. ჩემი მამიდა. ასე რომ ვამბობ ხოლმე, ისიც კი მიყვარს, რომ ვიმეორებ, რომ ჩემი მამიდა. იმხელა სიყვარული მახსოვს მისგან და იმხელა, როგორ გითხრათ, არ ვიცი, გარდა იმისა, რომ ჩვენს მიმართ, ყველას მიმართ იყო ესეთი, არ ვამბობ, რომ მარტო ჩემს მიმართ, მაგრამ მე ძალიან აქტიურად რომ ჩავდიოდი ხოლმე ჯერ ბებიასთან და ბაბუასთან, მერე მამიდასთანაც მივდიოდი, აფხაზეთში ცხოვრობენ. და ჩემს მამიდასთან, მამიდაშვილებთანაც ხშირად ვსტუმრობდი ხოლმე და ძალიან ძალიან ბედნიერი დღეები გამიტარებია მათთან ერთად. ძალიან მიყვარს ყველა. მამიდა არის, აი, არ ვიცი. თუ კი ვინმეს ვიცნობ ამ ცხოვრებაში, ყველაზე მშრომელი ადამიანი, აი, ყველაზე მშრომელი. მე ესეთი ადამიანი მშრომელი, რომელიც ყოველთვის ყველაზე და ყველაფერზე ზრუნავ და არ მახსენდება ესეთი. ნუ ხა ბებია ჩემიც ესეთი იყო სულ, მაგრამ მაინც მამიდა ესეთი თავდაუზო გავი და ცოტა სევდა შემომაწყო გუშინ. ისეთი დღეები გამიტარებია. ეს იყო მამიდა, რომელიც ამას კაბებს უყიდულობდა. ნუ ჰქონდა ყველაფერი ჩვენთვის. სასკოლო თქვა, მამზადებდა მე მაგალითად მახსოვს ეს. არასოდეს არ დამავიწყდება, ისეთი ბედნიერი ვიყავი, რაღაცა ლამაზო ფუშფუშა კაბები და ბანკები, ტკბილეული, სულ ესეთი მოდიოდნენ ხოლმე მამიდა ჩემი და მისი მეუღლე, შემოაღებდა ჭიშკარს და შემოვიდა და თავისი მანქანით და ეს იყო დღესასწაული ჩვენთვის. ესეთი მამიდა, რომელიც უკვე რამდენი ხანი არ მინახავს, საკმაოდ დიდხანს ვისაუბრეთ და ისე რაღაცნაირად სიყვარულის ენერგიით ავივს. აი ესე, ესეთი დღეები უნდა გუშინ. როგორი გადასვლა იყო. რაც შეეხება ძალიან ცუდი ამბავი მოხდა გეიცით სუბტიტში. ვერაფრით ვერ ამოვიგდე ორი დღე ეს კონებიდან, ვერაფრით. თან მე იქ რაღაცა ხსენ, რაღაცა კომენტარები წავიკითხე, სადაც დედას გასჭირდნენ და კითხავდნენ ასეთ მდგომარეობაში მყოფ დედას, აი რომელმაც შვილები ასე დაკარგა.
ეს არის რა, როცი ტრაგედიაც ისეთი ნათქვა მეა, თითქოს მსუბუქად მეჩვენება ესე რომ შევარკვა. არ ვიცი რა შევარკვა ამას. ვერა მოვიქდე გონებიდან. არ ვისაუბრებ ახლა აი რაღაც ისე არ ვარ განვავრცობ ამ თემას, მაგრამ ვერაფრით ვერ ამოვიქდე ხალხო გონებიდან, აი ძილის წინ მიტრიალებს თავში, არ ვიცი ეტყობა ძალიან ისეთი სენსიტიური ვარ, თუმცა ეს ისეთი თემა როგორ შეიძლება ვინმეს არ შეეხოს, არ ვიცი. მაგრამ რამდენჯერაც უთხარი ჩემ თავსრული გაარიფიქრო ამაზე, უფრო მეტად მეფიქრებოდა, უფრო მეტად და აი ღამე არ მასვენებს ეს ფიქრი. უბრალოდ ის ფიქრი კი არა რაც მოხდა, აი თითქოს ხედავ ეს ბავშვები. რამდენჯერ პერვმერიაში ვმუშაობდი. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერში ხო გათვალისწინებული გაქვს ახლა, რომ აი სახლში მაგალითად ისეთი რამე არ იყოს, რომ აი შენ რომ შეიძლება სახლშიც იყო და ყოველთვის ხო ვერ უყურებ ბავშვს. ყოველთვის ყველაფერს ისე ვყურებ, ვათვალიერებ და ესე იქცევა ყველა მშობელი, რომ აი რაღაცა ისე არ იყოს, რომ საფრთხეს არ წარმოადგენდეს ბავშვისთვის, იმიტომ რომ შეიძლება შენ ამაზანაში იყო, შეიძლება რეცხავდე, საჭმელს ამზადებდე, აი არ ვიცი, ცოტა ისეთი თემა არის ეს. ძალიან ფრთხილად უნდა ისაუბრო ამაზე, თუ საუბრობ, იმიტომ რომ ყველა შეიძლება დაემართოს რაღაცა ისეთი. ძალიან შემეცოდნენ ეს ბავშვები და ვერაფრით ვერ ამოვიქდა გონებიდან. დავიმტკიო, ეცით. ვერ ვიცი ახლა მეტყვიან, მითხრეს კიდეც, სულ ამაზე ვაპარაკობი და ვიცი როგორ დამშვიდე, როგორ დამშვიდე. გეფიცებით დილით გავიღვიძე, სხვათა შორის ეს იყო ბოლო ვლოგი რო დავდე, იმის მერე ამ ვლოგი ჩავწერე, დავდე ეს ვლოგი. არათუ არ მქონდა დადებული, არ მახსოვს, ნუ მოკლედ ჩავწერე და უკვე მქონდა ვიდეო ჩაწერილი და იმის მერე აქ სამზარეულოში რაღაც რო აკეთებ ხოლმე, ესე ჩავრთავ ვიდეოებს და TikTok-ი იქნება, ეს თუ Facebook-ზე იქნება რაღაც, ხან საინფორმაციო სამოაგდებს, ხან ახალი რაღაცები რაც არის ხოლმე ამოაგდებს და აი ესე ну იმ მომენტში ისე დაემთხვა, რომ უბრალოდ YouTube-ზე არ შესულა და Facebook-ზე თუ TikTok-ზე იყო, აღარ მახსოვს. ამომიქდა ეს და მას მე ესე დავდიოდი იქით-აქეთ, იქით-აქეთ. ვერ მოვისვენე. მოსვენება დავკარგე. იმდენად რთულია. მე ძალიან გამიჭირდება ამ ამბის, ასე ვთქვათ, დროსთან ერთად და ხარა თქმა უნდა, მაგრამ მე ძალიან ხშირად გამახსენდება ეს. აი ასეთი არის ჩემი გონება. რაღაცა ძალიან თუ შემეხო, აი ვერ ვიქდებ იმას გონებიდან, ძალიან ძალიან მიჭირს. ასე იყო რამოდენიმე წლის წინ. მე უკვე საქართველოში ვიყავი, მანამდე მოდოვაში მეზობელი გოგო იყო, რომელიც რუსეთში ცხოვრობდა. ეს ამბავი გამახსენდა ამ ისტორიას. და ჩემი ელას, ჩემს ელაზე ერთი წლით, ორი წლით პატარა გოგო ყავდა, გოგოსთან ერთი შვილი. ჩამოდიოდნენ ხოლმე ზაფხულობით და ვიცნობდი ეს მეზობლად, მეძახდა ხოლმე ხან თვითონ მოდიოდა და ძალიან საყვარელი ამაზე გოგონა ყავდა. ძალიან კარგად ცხოვრობდნენ, შეძლებული, ნორმალური ისეთი ოჯახი და ერთ დღეს მე უკვე საქართველოში ვარ, მე და ჩემი ყოფილი მარი
ასე ვთქვათ, განქორწინებით და რაღაც ხო თავიდან იყო ცოტა დაძაბული ის და მე დაალაგდა ეს ურთიერთობა. და მე ერთხელ და მეუბნება რომ ესე და ესე იმ გოგოს სახელს მაგის შვილი დაიღუპავ და ეს კი რა მოხდა რა მოვიდა. მერთო არ ვიცი რა არის ეს თუ ადამიანს უწერია ესე თუ რა არ ვიცი. სახს ალაგებდა დედა. კერძო სახლში ცხოვრობდნენ დაჩაზე. ბავშვი გავიდა ეზოში, ეზოდან გავიდა. ჭიშკარი ღია იყო თუ გააღო თუ არ ვიცი. და იქვე იყო ტბა, რომელიც აღარ ფუნქციონირებდა, ამომშრალი ტბა. და ბავშვმა გადაწყვიტა, რომ არ ვიცი რა უნდა ეთამაშა. აი ესე შევიდა და ვეღარ გამოვიდა. არა, აი გავიდა წლები და წლების განმავლობაში ისე დროს მახსენდებოდა ხოლმე ეს იმ ხელა შიში დამიტოვა ამ ამბავმა, რომ მიჭირდა მის დავიწყება. მე ერთი ორჯერ მყავდა ნანახი, ახლა რომ ვთქვა, რომ მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს, ვერაფრით ვერ ამოვიქდე გონებიდან ეს. და ეს ისტორიაც, რომელიც ახლა მოხდა, ეს ამბავი ბავშვებს, რაც დაემართათ, მსგავსია ჩემთვის და ძალიან მძიმეა. ვიცი რომ ძალიან ძიმეა. ვინც დაკარგა შვილი. რა უნდა უთხრა ადამიანისაც, რომ ძალიან ძუხარა. ძალიან ძუხარაც მოხდა. ნუ სხვათა შორის სოციალურად დაუცველი ყოფილა ეს ოჯახი. და ბავშვები ყოლიათ მინდობით სხვა ოჯახში და მე დაუბრუნებიათ დედასთან. არ ვიცი იქ მამის სახელი არ წუხსენებიათ და არ ვიცი რა ხდება, მაგრამ რამდენი ქონდანე და გადასახდელი ამდენის გადასახადი, რომ ამის გამო შუქი ჩაუჭრეს, დენი ჩაუჭრეს და სანთელი ქონდა დანთებული. ახლა სანთელი შეიძლება მიზეზითაც დაენთო სიტყვაზე, მაგრამ თუ დაანთებდა თვითონ სახლში იქნებოდა. სანთელი დაანთო და წავიდა სამუშაოდ. მითხარით ახლა ეს სიტყვები არ ნახდება. აი ესე მძიმედ ვარ, რა ვქნა ახლა, თქვენც დაგამძიმეთ, მაგრამ თქვენ სხვა აქ ცხოვრობთ ამ ქვეყანაში და თქვენც გაიგებდით ამ ამბავს, არავინ არ დარჩა, მე მგონი, ვინც არც ისე ამბავი და ორ დღეში მე ვერ ამოვიქცე ქვეყნებიდან. მე მგონი დედები ვინც არიან მართლა ვერ ამოიქცებენ გონებიდან. ძალიან მეტკითხა, ძალიან შემეშინდა. ისედაც ხომ ესე ვარ, მახსოვს რომ მუშაობდი. სულ დაწაპული ვიყავი, გეფიცებით. აი ბავშვები მარტო არ იყვნენ სახლში. თან სახლს ვააგებდი ისე
ყველაფერზე ეს ვფიქრობდი. საკვებსაც იქვე დავდებდი ახლოს რომ და ესე კომენტარი წავიკითხე ერთი მობილურში გაზრდილი ბავშვი, აი დედები მუშაობენ და მობილურები ზრდიან ბავშვებსო და მართალი იყო იმ კომენტარის ავტორი. არავინ არ ყავს დედას დამხმარე და რაღაც, აი ესე აიწყო მისი ცხოვრება. ახლა წინასწარ ხო შეიძლება ვერ სცოდნო და არ სცოდნო და საიდან იცოდინება ახლა ადამიანს წინასწარ რა როგორ განვითარდება. მიუხედავად ამისა სულ დასტრესილი ვიყავი. მეჩქარებოდა სახლში, ცდილობდი რომ მალე დამემთავრებინა ჩემი საქმე, ჩემს უფროსს ვეტყოდი ხომ მე თუ მალე მოვრჩები ხო შეიძლება რომ წავიდე, ან შეიძლებოდა, მაგრამ ის მიშვებდა, იმიტომ რომ იცოდა იმან რომ ბავშვებთან მეჩქარება. აი ეს არის, აი თითქოს იქ ვიყავი, მაგრამ იქ არ ვიყავი, სულ ჩემი გონებით ვიყავი ბავშვებთან. ახლა რა წასულები იყვნენ, არ მისაუბრია ამაზე. მამასთან, ბებიასთან, ვიცოდი, ყოველდღე ვეკავდი რაღაცა, ვიცოდი სად მიდიოდნენ, როგორანაირად ყველაფერი, მაგრამ იცით როგორი აზრები მქონდა, ანუ ახლოს რო არ ყავს ბავშვები და შენ თვითონ რომ არ მონაწილეობ ყველაფერში, სულ არ ვიცი, იქნებ მე მაქვს ესეთი აზრები, სულ ფიქრობდი ტბაზე არ წავიდნენ, იქ სადღაც არ წავიდნენ, გარეთ რა ეს ანუ ბასეინი რო ქონდათ სახლში რო ეზოში აქვთ მარტო არ შევიდნენ, რაღაცა ეგენით გაიღვიძოს და გავიდეს, მე იქიდან არ ჩამოვარდეს, ეს არ დაეცეს ფეხზე, ის არ მოვიდეს და აი ერთი ორი კვირა გარეკილი მქონდა, მიუხვდი რომ მეთქილი კაფსიო გეყოფა, დამშვიდდი, დაწყნარდი, ვის არ დაუტოვებია ბავშვები, ვის არ გაუშვია და ასე ვთქვათ, ვაიძულე ჩემ თავს, რომ ცოტა ჯანსაღად მეასროვნა და მომეშორებინა ეს ნეგატიური რაღაც ფიქრები. ხან გამომდიოდა, ხან ისე რა. მერე ვერას წერდი ხოლმე მეთქე ესე და ესე, მონათხებით იყავი, რაღაცა ისე არ იყოს, ასე არ იყოს. აი ეს ოფისი არ ნერვიულა, მე აქ ვარ, იმას უყურებ ამას. მესენჯერა. იმდენად ასწრებს ხოლმე და იმდენად სწრაფია და ყველაფერს ძირულად აკონტროლებს, რომ ეს არის დედის. ხო. აი ამ ფიქრებში ვარ მე ეს დღეები. ბავშვები, ბატარები. და მე ეს ისტორიაც, ეს ამბავიც დაემატა და ცოტა ძალიან ისეთი სტრესული არის ამაზე ფიქრი. არც კი ვიცი, უნდა მესაუბრა თუ არა ამაზე, არ ვიცი, მაგრამ ვისაუბრე. კომენტარის ავტორს რომაც დამიწერ. რას გადიხარ, რითი დაგეხმაროთ და ჩვენ გამომწერებმა რა გამაკეთოთ ჩვენთვის, რაღაც ისეთი კომენტარი იყო. რაღაცნაირად მესიმონა იცით. რაღაცნაირად გამიხრინა და ვიფიქრე მეთქი. მეტი რა გინდა ლიკა, მეტი რა უნდა გინდოდეს. მადლობა. მეც გავდი ვარ ისეთ დღეებს, რომელსაც სხვა ადამიანები გადიან, სხვა ქალები, დედები, რა ვიცი.
ვცდილობ შევინარჩუნო სიმშვიდე. საბოლოოდ ყოველთვის ეს მაქვს, მე ეს ჩემი ცხოვრების მთავარი მიზანი იყო ყოველთვის, რომ შემენარჩუნებინა სიმშვიდე ბავშვობაშიც, მოზარდობაშიც და მერეც. რომ ჩემი აგრესია ძალიან ცუდია, ძალიან ცუდია ჩემი აგრესია და არის უკიდურეს შემთხვევაში მხოლოდ. უკიდურეს შემთხვევაში, როდესაც ძალიან ასე ვთქვათ, რაიმე ბოროტებას დავინახავ, შევიგრძნობ უსამართლობას უკიდეკანოს, ასეც ველი დახოლმე და ასე ვთქვათ, სულ სწავლობდი და სწავლობ საკუთარი ემოციების მართვას. და მიწერა ხოლმე, რა მშვიდი ხარ, წნარი ხარ. კი, როგორ არ. ზოგადად ძალიან ემოციური ადამიანი ვარ. ძალიან. ცნობიერე, ემოციური, მეთქებადი, ნამდვილად. მაგრამ ეს არის ისეთი შემთხვევები, როდესაც ეს არ არის, ასე ვთქვათ, ყოველთვის ყველგან და რაღაც მე ჩვეულებრივად ურთიერთობა. ძალიან მეყვარს მშვიდი საუბარი, მით უმეტეს რაიმე თემებზე მსჯელობა ადამიანებთან, მშვიდი ურთიერთობები, კონფლიქტური არ ვარ, ნამდვილად ეს ყველა მიცის, ვინც მიცნობს ის ხო ახლა ვინც მიცნობს პირადად, ის ნამდვილად დამეთანხმება ამაში. ერთი ორი ადამიანი შეიძლება არ დამეთანხმოს, ვისაც ჩემთვის რაიმე უწყენინებია ძალიან. ხო, იმიტომ რომ ეს ჩემი სითბო, სიყვარული და რაღაც გადაიქცევა ხოლმე სულ სხვა რამეთ. აი ესე, ამიტომ კი სიმშვიდე ძალიან კარგია, ძალიან კარგია და სხვათა შორის იმდენი ენერგიის და ძალების დაზოგვა მასწავლა ბავშვობაშიც. ბავშვობაში როგორი ახლა ვერ ხვდები შენ საერთოდ. ერთადერთი ის არის, რომ ბავშვს ეკარგება ყველაფრის, აი თუ არის ირგვლივ დაძაბულობა, თუ არის ირგვლივ ხმაური, ხმამაღალი საუბრები და რაღაცა, შენ სულ გინდა რომ გაიქცე. გაიქცე იქ, სადაც არის სიმშვიდე, ეძებ ამ სიმშვიდეს. მე ვიცი, რაც არის ეს. მერე როცა იზრდები, რაღაცა ახალი რაღაცები რო ხდება პირველად შენ ცხოვრებაში, და არ იცი როგორ მოიქცე და ზუსტად იცი როგორ არ გინდა მოიქცე, არაფრით არ გინდა. არ გინდა რომ ცუდი სიტყვები თქვა, არ გინდა რომ ვინმეს უყვიროდე, არ გინდა რომ ვინმეს ეჩხუბო. ზუსტად ის, რაც გინდა, რომ აღმოფხვრა, რაც შეიძლება პროგრამულად იყოს შენში, მაგრამ ცდილობდე, რომ მართო ეს. და ასე ვთქვათ, ის შენი უარყოფითი მხარე იქნება, მინუსი იქნება, თუ რაც იქნება, გამოიყენო მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც აუცილებლად სასიცოცხლოდ გჭირდება. არა მარტო შენ, შეიძლება სხვა ადამიანებსაც და რა თქმა უნდა ეს უარყოფითი მხარე, ასე ვთქვათ, დადებით რაღაც ენერგია დაგციო. რაც იქნება სიკეთის მომტანი შენთვის და სხვა ადამიანებისთვის. ამ ყველაფერს ძალიან დიდი შრომა სჭირდება. ძალიან დიდი. ისე არაფერი არ არის ნამდვილად. ასე რომ ველამ შვიდი, სანამ ძალიან გაუბრას. ესე ჩემო კარგებო, რა გითხრათ? ეს დღეები, დღეს არის 16 აგვისტო, თუ არ ვცდები. როგორ გადის ეს დღეები, რა მალე გავიდა, სხვათა შორის
ძალიან სწრაფად. ახლა ერთადერთი ამ დღეებში ასე ფიქრობდი, ის რომ უძლიერდე, გამოვკეთდე, უკვე თავისუფლად ვდგები, ადგილა მიჭიდა ძალიან. ყველაფერს ვაკეთებ ასე თუ ისე. უფრო მეც. და ეს იყო ეს არის ჩემთვის ახლა მთავარი, რომ ფიზიკურად მოძლიერდე. ცოტა ეს იმ ფიზის ძვალი მაწუხებს. როგორც ჩანს რამე ვიცი, ამას ძალიან დიდი დრო სჭირდება ზოგადად, მაგრამ აი ამ ეს ჩემს ამბებს რომ მოვრჩები, მერე ვაპირებ კონკრეტულად აი ამ სიმფიზიცზე. ვიმკურნალო, არ ვიცი, რა შეიძლება გაკეთდეს, ან როგორ იმკურნალობა უნდა, რა უნდა გადავიღება მეხოს და მერე ეკოსკოპიას გავიკეთებ და მერე რაც იქნება, ანუ ეს აუცილებლად ჭირდება, იმიტომ რომ მე მინდა რომ დავიწყო ვარჯიში. ძალიან მინდა ვარჯიში. ამიტომ ეს არის ხელშემშლელი. ამიტომ რომ რაიმე რა თქვა გავართულო და სიანი მივაყენო ჩემ თავს. უფრო მეტად, ამიტომ ვაპირებ რომ მაგ ამბავს ბოლომდე. თუ კი რაიმეს გაკეთება შეიძლება, ვიცი რომ საბოლოოდ მაინც ესეთი რაღაცა არის, რომ საბოლოოდ არ იკურნება. ანუ რაღაც პატარა ის ყოველთვის ექნება, შეგახსენებს თავს. მაგრამ ნახოთ. ერთ სული მაქვს, როდის დავიწყებ. ვარჯიშს. რაღაცებს კომპლექსური იქნება, რა თქმა უნდა. კომპლექსური სამუშაო არის ჩემი წონისკლება. არ იქნება მარტივი, მაგრამ მე ჯერ ფსიქოლოგიურად და მორალურად არ ვარ მზად, ამიტომ ცოტა ხანს მოვიცდი. მთავარი არის მორალური და ფსიქოლოგიური მზადყოფნა და განწყობა, იმიტომ რომ მე მახსოვს სხვათა შორის ისეთი პერიოდი მახსოვს, როდესაც ვარჯიში რომ დავიწყე და უკვე მიჩვეული ვიყავი და გახდომის პროცესში ვიყავი და სხვებიც ამჩნევდნენ და იმ პერიოდში აქტიურად ვარჯიშობდი. თან ნახა კვებას, როგორ გითხრათ, რომ გითხრათ, რომ რაღაცა ისეც ვაკეთებდი, სასწაულს დიეტაზე ვიყავი, არა, ძალიან ხშირად ისეთ რამესაც მივირთმევდი, რაც არ უნდა. ერთადერთი რაც გავაკეთე, ეს იყო, რომ შენწვა რაღაცებს არ ჭამდი, პური ამოვიღე, ცომეული და ოღონდ მთლიანად არაი, როგორ გითხრათ, მაგალითად ხანდახან პიცას შევჭამდი ან ხაჭაპურს გამოვაცხობდი ხანდახან. და ყოველდღიურად არ იყო ეს ჩემს საცილებში. უბრალოდ შევამცირე, ასე ვთქვათ, რასაც მივირთმევდი, ის ჩათვალეთ, რომ ორჯერ შევამცირე და მორჩა. ეს იყო და ეს ხანდახან ვცდილობდი, რომ არ მეჭამა, მაგრამ თუ ძალიან მშიოდა ან რაღაცა, ზოგადად როცა ვარჯიშობ, უფრო მეტი, როგორ გითხრათ, უფრო კარგად კვება გჭირდება, ვიდრე მაგალითად ისე შეძლებდი, რომ იმიტომ რომ ძალები არ გეყოფა იმისთვის, რომ ივარჯიშო აქტივობისთვის. ენერგიას მოითხოვს, რომელიც კვების გარეშე, რა თქმა უნდა, არ იქნება. ყოველ შემთხვევაში მე თუ ტკბილი მინდოდა და იმ ტკბილს არ მივიღებდი, იმ დღეს შეიძლება არც მევარჯიშა და ამიტომ შოკოლადზე უარი არ მითქვამს არასდროს. უბრალოდ ერთადერთი ის იყო, რომ პედულობდი კარგ შოკოლადს, ასე ვთქვათ, ვიყიდი, რომელიც იყო მწონით ან რაღაც ის ვიყო ესეთი და იმას მივირთმევდი, როცა მინდოდა ტკბილი.
რაღაცა სასუსნოვები, რა თქმა უნდა, ამოღებული მქონდა და ჩავანაცვლე ხილით. ნებისმიერი ხილით. ხილსაც აქვს, რა თქმა უნდა, შაქარი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ ტკბილეულობას ნამდვილად ჯობია ხილი და იმდენს მაინც არ შეჭამ, როგორც იმ ტკბილს, რომელიც გამუდმებით უფრო მეც და მეც ტყობს. აი ესე ჯერჯერობით ვფიქრობ მხოლოდ ამაზე და მე დავიწყებდი ნელ ძალიან ადრე ჯერ, მაგრამ ძალიან სტრესავს ეს ზონა, ძალიან სტრესავს. თუმცა როცა ვფიქრობ რა უნდა გავაკეთო, საიდასაც უნდა მივიდე, რაღაცნაირი გამოწვევა და თითქოს აი რაღაც აზარჩი შევყავა რა ფიქრებს და ძალიან მინდა რომ მალე დავიწყო. მე იმას რომ ვფიქრობ რამდენი საქმე მაქვს და ახლა სკოლა რომ დაიწყება რა ამბები იქნება და მაგრამ კონი უფრო კარგიც არის. ბაღსაც შეეხება ლილოს წაყვანა ბაღში. რაღაცა დამიწერა და მაგაზე საერთოდ არ მიფიქრია. სხვათა შორის დამოვიწყდა, ამომივარდა გონებიდან. ისეთი ვირუსები არის ბაღშიო, სახლში. ანუ ორი დღე დადის და ორი კვირა სახლში ყავს, თან მე ბავშვი ყავს და თოთ. არ ვიცი, თუ ესეთი რაღაცა იქნება, ხა მე მაინც დავარეგისტრირები იყოს ბაღში, მაგრამ თუ ვირუსებია და რაღაცა და ბავშვი ავად იქნება და ეხლა მას სკოლაში ცივლიან და სკოლაშიც არის, იყო ადრე, იამდე ინგაცდენები ქონდა ელასაც, ნახევარ სკოლა არ დადიოდა, რა ვიცი, აბა მაშინ რა აზრი აქვს, საერთოდ არ ვიცი. ნახოთ, იმედი მაქ წელს მაინც არ იქნება ესე, მაგრამ ეჭვება. აქ გეგმაში სულ სხვა რაღაცები აქვს, ამიტომ ყოველ შემთხვევაში თუ ბაღში არ მოგვიწონება, ხშირი იქნება ავადობა და რაღაც მიჩენია სახლში მყავდეს ბავშვი, რა თქმა უნდა, ნუ საფრთხოდ უფრო და მაგრამ გარემოსაც ვერ, ანუ როგორ გითხრათ, ესე საჭიროა, საჭირო რომ ბავშვი გავიდეს სახლიდან და ვთქვათ ნახოს როგორია ბაღში, როგორია გარეთ, როგორ ყველაფერი საჭიროა და ვერც გავიქცევით ყოველთვის ახლა. თუმცა სანამ ძალიან პატარა მყავს სახლში, რა თქმა უნდა მოვთხილდები და მინდა ეს მართალია ნამდვილად, ჯერ ძალიან პატარა. აი ეს ჩვენ გარკვე რა ვიცი, მაგითხეთ როგორც ხედავთ, აი ესეთ ფიქრებში ვარ. აი ხარაც მოყვევი იმანაც დამყალ, შეიძლება თქვენს დამყალეთ ძიმე ამბებით, მაინც ბავშვების თემა და ის ამბები ღმერთმა ყველას ჩამთავად უმყოფოს თავისი შვილები. ყველაზე მთავარი არის ჯანმრთელობა ბავშვების, თქვენი და თქვენი შვილების ჯანმრთელობა, თქვენი, თქვენი შვილებისთვის და თქვენი შვილების ჯანმრთელობა თქვენთვის და მათთვის. მადლობა ყველას, თუ მისმინეთ, ძალიან მიძინება, ძალალი ხა და მიუწვევილი რუს. მე ალბათ მისი სკაიპი ძებს უკვე დრო აქვს და მოკლედ დიდი მადლობა, ეს იყო და ეს ჩემი, მაინც მოვედი მიუხედავად იმისა, რომ ცოტა დამცინებული მაქვს გული ამ ამბებით, მართლა ძალიან ჩამიქრია და ვეცდები რომ აღარ ვიფიქრო ამაზე, მაგრამ არ ვიცი, მიჭირს ცოტა რა ვიფიქრო.
სხვა რაღაცებზე ფიქრი მიჭირს. მაგრამ არ უშავს. ეს ისე საჭირო ალბათ. წავედი. მადლობა. მადლობა, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი. ბოდიში. ასე თქვა, ჩემ პასიურობისთვის. მაგრამ არის ხოლმე ისეთ პერიოდები და ახლა მით უმეტეს ვიცით და ალბათ გამიგებთ. ხანდახან ისე არ ხოლმე. მე უფრო გაგიზიარებთ ამ ჩემს რომივე ჩვენ მოძლიერდები და რაღაც მე უფრო გაგიზიარებთ რა ხდება ჩემთან. წავედი, მადლობა დადროებით.